კრებულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე თვითმართველობის ახლადარჩეულ ხელმძღვანელობასთან, საკრებულოს თავმჯდომარესთან, თამაზ კუბლაშვილთან, გამგებელთან, რობიზონ გვანეტაძესთან ერთად იმ ინფრასტრუქტურული პროექტების მიმდინარეობით დაინტერესდა, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დღის წესრიგში დადგა. ტყიბულის მუნიციპალიტეტში ბეტონის საფარით შიდა გზების მშენებლობა 19 მიმართულებით უნდა განხორციელდეს. თბილისის, ახობაძის, ვაჟა-ფშაველას, ჩხეიძის, ბრეგვაძის, ფიროსმანის, ოკრიბის, გაბრიაძის, ჭიათურის, ძმები ვარდოსანიძეების, გორგასლის, დუმბაძის, ორბელიანის, ტაბიძის, ტყვარჩელის, ცქიფურიშვილისა და ჯავშულის ქუჩების მოწყობა ეს ის ჩამონათვალია, რომელიც ტენდერში გამარჯვებულმა შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება საპოვნელამ დადგენილი ვადის მიხედვით სამუშაოს სექტემბრის ბოლომდე რომ უნდა განახორციელოს. ორი თვე არის სასავიწყოდ მუშაობა. სულ არის დასაგები 2740 კუბი ბეტონი. დაგებული გვაქვს მესამედი. 7 ნოემბრამდე გვაქვს ვადა. 7 ნოემბრამდე, მაგრამ მე მინდა მოვრჩე ოქტომბრის ბოლომდე. ოქტომბრის ბოლომდე უნდა ჩავაბარო მთლიანად ესაც გვაქვს ეს ქუჩები გასაკეთებელი. ჩვენ რაც თავარია ქარხანა გვაქვს ადგილზე, მუშახელი ადგილობრივია, ნაწილი ჩვენი ფირმიდან არის, რომელიც არიან სპეციალისტები და დავაკეთებთ ყველაფერს, როგორც ესაა კანონია. ვართ მონიტორინგზე დასული, ვამოწმებთ გზის ხარისხს, შეხვდებით მშენებლებს, გავაზლიერებთ მუშაობას და როგორც იყო დაგეგმილი, დამთავრდება ისე გზების დაგება. რომ არ მოხდეს რაიმე და ისეთი სერიოზული დარღვევა, ვცდილობთ, რომ ყოველდღიურად შევამოწმოთ და გადავაკონტროლოთ ეს. სპორტის სასახლე, რომელიც 1992 წლის ზამთარში თითოეულიანობის დროს დაინგრა და შემდგომ წლებში გაიძარცვა კიდეც, დღეისათვის ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოყოფილი 308000 ლარი მისი აღდგენისათვის უნდა დაიხარჯოს. სამუშაო ამა წლის მაისში დაიწყო და შეზღუდული პასუხისმგებლობა საზოგადოება ბამამ ნოემბრის ბოლომდე უნდა შეასრულოს დაკისრებული ვალდებულება. ამ დროისათვის ფირმამ 126000 ლარის საქმიანობა გაწია. ძირითადად აქ ჩვენ ვაკეთებთ გამაგრების სამუშაოებს, ხედავთ ალბათ როგორც არის ყველაფერი, კუთხოვანით, ფოლადის ბურთულებით შეკრული, სახურავის არაპეცო ძახით, ტექნიკური ენით სახურავის დავთავრებას მთლიანად, გალესვით სამუშაოებს, საქვაბე ავაშენეთ გათბობისათვის და არის კიდევ ბაზალტის ქვა უნდა ავაყოთ. ეს არის ჩვენი ძირითადი სამუშაო. დაახლოებით ეს არის 350000 ლარის შესასრულებელი სამუშაო. დავიწყეთ მაისში მუშაობა და უნდა დავამთავროთ ოქტომბრის 10-ში. დასაქმებული ძირითადად ადგილობრივი არის. ძირითადად ვიც იმუშავა, ყველა ბრიგადა იყო ადგილობრივი, 3-3 ადამიანი ხარ ჩამოყვანილი ფირმიდან, რომელიც მუშაობს ან გამაგრებებზე, ელექტროშედუღებაზე. ტრიბულის საცურაო აუზის მშენებლობას შეზღუდული პასუხისმგებლობა საზოგადოება Global Techno Service ივნისის თვეში შეუდგა. გაწეული სამუშაოს შესასრულებლად მან 31000 ლარი დახარჯა და გაწერილი ვადით სექტემბრის ბოლოს ობიექტზე სარემონტო საქმიანობა უნდა დასრულდეს კიდეც. ტრიბულის აუზის რეაბილიტაციის პროექტი დაიწყო ივნისის თვეში. ახლა უკვე მიმდინარეობს დასრულებით სამუშაოები, სავარაუდო დასრულების ვადა არის 15 სექტემბერი. ახლა მუშაობთ ადმინისტრაციულ შენობაში, ძალიან კატასტროფულ მდგომარეობაში იყო ოთახები. გავლესეთ, გავამზადეთ უკვე შესაღებად. დუშები, შემოსასვლელი ოთახები კაფელში კეთდება თანამედროვე სტილით. რაც შეეხება პრობლემებს, არანაირი პრობლემები არ გვაქვს, პირიქით ხარში გიდგას მუნიციპალიტეტი ყველანაირად. და რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ნორმალურად გაკეთდება და ტრიბულელებს მიეცემა საშუალება, რომ ისარგებლონ ახალი პრიორიტეტული აუზით. მე მინდა მოსახლეობამ ბევრი რამ იცოდეს. 2019 წელს ტრიბულმა მიიღო როგორც გამოთანაბრებითი ტრანსფერი, ასევე ინფრასტრუქტურული პროექტებისათვის 3,000,000 ნახევარი, რომელსაც შემდეგ დაემატა სორმონის გზისთვის გამოყოფილი დაახლოებით 900,000,000. ანუ ასეთი სერიოზული დაფინანსება
საქართველოში არ ქონია ბევრ ქალაქს ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარების კუთხით. დღეს ჩვენ მოვინახულეთ სამუშაოები, რომელსაც კომპანია საპოვნელა აწარმოებს, რა თქმა უნდა გვაქვს გარკვეული შენიშვნები, მაგრამ ის რომ დაგეგმილია 19 შიდაგზის ბეტონით მოპირკეთება ნამდვილად არ არის პატარა საქმე და მე იმედი მაქვს რომ ამას მოსახლეობა სათანადოდ შეაფასებს. წელს ჩვენ გვექნება უკვე აღდგენილი სპორტის სასახლე, თუმცა მის შიდა მოსაპირკეთებელ სამუშაოებს ბუნებრივია კიდევ სერიოზული თანხა დასჭირდება მთავრობის მხრიდან, მაგრამ მე ვარაუდობ რომ 2016-17 წელისათვის ტყიბულს ექნება ისეთივე სპორტის სასახლე როგორიც ჩვენ ქონდა 90-იან წლებში, რომლითაც ძალიან ვამაყობდით და რამდენადაც მე ვიცი ეს არის მეორე თავისი სიდიდით სპორტის სასახლე მთელ საქართველოში და ის რაც ინგრეოდა დღეს შენდება. თვითონ ტენდენცია საინტერესო. წელს ჩვენ უკვე ვასრულებთ საცურაო აუზის აღდგენას და პრაქტიკულად წელსვე არის შესაძლებელი რომ მასში იყოს წყალი ბუნებრივია. მოეწყო სპორტული მოედანი, რომლისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სამინისტროს, რომელმაც ჯანსაღი წესის ესე დამკვიდრებისათვის ძალიან ბევრი რამ გააკეთა. ასევე სოფლებში საკმაოდ სერიოზული ინფრასტრუქტურული პროექტებია დაგეგმილი. თქვენ იცით, რომ წელს უკვე სრულდება თითქმის მუხურის გზის ბეტონით მოპირკეთება და მომავალი წლისათვის ეს გზა მივა ცენტრამდე. ეს არ არის პატარა საქმე სოფელ მუხურისათვის, რომელიც მოწყვეტილი იყო ფაქტობრივად და უგზოობის გამო ყოველთვის იყო მძიმე მდგომარეობაში და ჩვენ ქართული ოცნების მოსვლიდან 3 წლის განმავლობაში ლობაში გვექნება 8 კილომეტრიანი გზა გაკეთებული ამ სოფელში, რაც გაუადვილებს იქ მაცხოვრებელ ყველა ადამიანს ტყიბულთან კომუნიკაციას და საქმიან ურთიერთობებს, რაც ყოველთვის იყო პრობლემა ნაქერალას მთის გამო. ასევე მე სიამაყით მინდა აღვნიშნო, მადლობა გადაუხადო სოფელ მუხურის ხელმძღვანელობას, რომ 2 წელია უკვე ეს გზა არ ჩაკეტილა. მაშინ როდესაც თქვენ იცით, რომ იყო სამთრები, როდესაც თვეობი თითოულობის გამო იკეტებოდა გზები. ეს სწორედ მათი ძალისხმევა, ადამიანები საკუთარი ხელი ცისტერნებით ნადიოდნენ ნავ ბენზინით და ასე შემდეგ იმისათვის რომ გზა გათოვლილიყო და მოსახლეობას არ შექმნოდა პრობლემები. მე საკრებულოსთან ერთად და განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ბონდოკუბლაშვილს იმასთან დაკავშირებით რომ მან წამოწია მნიშვნელოვანი თემა მიუსაფართა სახლის მოწყობის თაობაზე. ჩვენ დავიწყებთ კონსულტაციებს ეკონომიკის სამინისტროსათვის რომ გადმოგვცეს შენობა რათა ტყიბულში მოეწყოს მიუფასაფართა თავშესაფარი და იმ შემთხვევაში თუ კი ასევე შახტა გვერდით დაგვიდგება, ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე უფრო წარმატებული ქალაქი საქართველოში.